Hi guys, მე როგორც დაგვირდით, რომ მექნებოდა Toka Boka-ის პირველი party, უკვე მაქვს და ამას ქვიას ახალი სკოლა. ახალი სკოლა. სახელი არის ახალი სკოლა, დიახ. იმედია, რომ აქტივი ექნება ხოლმე ჩემ ვიდეოებს და მეც ვეცდები, რომ კარგად გადავიღო ვიდეოები. ახლა ველოდები, როდის შევა და აი შედის. ახლა ძალიან მაინტერესებს თუ რამდენად კარგად გამომივა, რადგან ვიღარ ფენსივით, უნდა დაგენახათ, როგორ კარგად ვაბაკუნებ, მაგრამ არა უშავს. ეხა ჩავქთე ფენსილი. არ ვიცი რამდენ პროცენტზე მაქვს. მგონი 98-ზე მაქვს და არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ეხა გადავიდეთ. ეს გათენებული უნდა იყოს. არ შეიმჩნევა პერსონაჟებს, მე გაგაცნობთ რა. ეხა შევიდეთ მეორე სართულზე. ძალიან აუ დამიჯდა მეგობრებო. მითხარით. ამიტომ თითით გავაგრძელებ. ავიდეთ აქ. უნდა შევაერთებ ანუ რა. მოკლედ ახლა გადავიღებთ. ეს არის პირველი party. სახელი ანუ დაბულინგებაზე არა. შურიან, ანუ ჩირლიდერი, წარმატებული ჩირლიდერები ვიყავი რა. გოგონებო, აი ესენი არის საკუთარ მეგობრები რა. და კიდე ორი ადამიანი თუ რამდენი უნდათ. კაი გოგოებო, დავწვეთ ახლა დაღამდა. კაი დედას ვეტყვი ძილინებისას და ვიწყებთ თქვენ დაიწინეთ ახლა თუ რა შეგვამოწმებს ყველა მართლა. ეს ეხა იმათ შევამოწმებ და დავწვევი. ანუ სახელები არის ეს ტასოა, ეს ბაბია და ეს ლილია, ჩემი ბესთის და მისი დის სახელი ქვია. ეს ჩემი სახელია, აქ რომ ისეთი გოგოა. მიცდი. ჩემი პიჟამა არ მაქვს აქ. აი პიჟამა გარეშე დავიძინებ, აი იმათ შევძინებ და ის დავიძინებ. მე არ შევსულვარ.